გამარჯობა მეგობრებო, მე მქვია ერეკლე და დღეს ჩვენ ვითამაშებთ თამაშ IQ Tech Roblox-ში. მე უკვე ზოგი რაღაცა გავიარე ლეველები და უკვე 43 IQ-ს მიწერს, მაგრამ ბოლომდე არ გამივლია და ამიტომ მოდი გავიარეთ. აბა რას გვიტერი? Focus on the black lines, the code is there. და რას ნიშნავს ეს? 1 1 აბა აქ ოთხიანია, ეგ ეგა არა. რას წერენ focus on the black lines? Code. რა შეიძლება აქ იყოს მეგობრებო? აქ თავს ვატრიალებ ახლა. გებ ვიპოვო რაღაცა მაინც. ამ რაღაცა მეგობრებო ვერაფერს მე ისეც ვერ ვხედავ. 1 0 0 0 0 0 0 0 0 Будь, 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 будь. რაღაცა მეგობრებო, აქედან ვერაფერს ვერ ვხედავ. სამი უფასო სკიპი მაქვს და სკიპი ხომ არ გავაკეთო? რაღაცა ვერ ხვდები ამაში რა არის, ამიტომ კაი დავხატავ მეგობრებო წინააღმდეგ ხართ, აი. და შემდეგზე გადავალ. 15. აქ ხომ გასაგებია მგონი ყველაფერი. სამი ვაშლია და უდრის 15-ს. ალბათ ერთი ვაშლი ხუთია. ეს 11 ხუთი ხუთი? რაც ვერ ხვდები. აბა ვაშლი პლუს ბანანი. ეგ ორია, აი ბანანი და ქოქოსი არის 1, 2 მინუს 1. ჰა. ხუთი ერთი? ერთი ორი? არ მეგობრებო, ეგეთი მარტივი ქოდი არ იქნება. ეს ასიანი. როგორ მეგობრებო? ეგ ახ ვაშლი ხომ არის ხუთი? ქოქოსი ერთი. ბანანი რაღა არის, იმას ვერ ხვდები. რაღაცა ძალიან გართულდა ეს ტესტი, მეგობრებო. რამდენი IQ უნდა შევაგროვო? რა 200 პლუსი. მეგობრებო, ვერ ხვდები რაღაცა. ეგეთ მეგობრებო, 15 პლუს 11 უნდა გამოვითვალოთ 26 ეგ, ნუ არ ვიცი. 26 პლუს 1 ალბათ. 27 ხო? არა. ნუ რა შეიძლება იყოს იმას ვერ ხვდები? ნუ 29 ხომ არა? არა. მეგობრებო, რაღაცა არანაირი აზრები თავში არ მომდის. ეს ამას მგონი მე კი არა, ვერავინ ვერ ამოვხსნი და ამიტომ მგონი ისევ სკიპი უნდა გავაკეთო გამჭირს. მერე ხშირად სკიპებს არ ვაკეთებდი არასდროს. ერთი სკიპი დამრჩა, კარგად. იმედია შემდეგ ლეველებში გავირკვევი, საერთოდ რა ხდება. აქ ალბათ the first date is one. აჰა, ეგრე უნდა ვიპარკუროთ და ვძებნოთ რაღაცეები. აჰა. ოთხი უნდა იყოს, ხო? ეგ ოთხი ერთიანია? არა. The first date is one.. ეგებ, აი the third date is 1 7 1 7 4 და კიდევ რაღაცა უნდა იყოს მეგობრებო. ძალიან ყურადღებით ვარ ახლა. ვერაფერს ვერ ვხვდები მეგობრებო. კიდევ ერთი სად არის? 1 7 4. ბოლო ციფრი სად არის? იმას ვერ ვხვდები მეგობრებო. ეგებ ნოლია ამ ადგილას, არა. 1 7 4 და რა, და შემდეგ რა უნდა იყოს, იმას ვერ ვხვდები. ვერსად ვერ ვპოულობ რაღაცა. სხვა იმას. ეგ პირველი სახლიდან უფრო მარტივად დავინახავ, სადმე ზევით ხომ არ არის? არა? სტოპ. ეგებ 1 7 4 6. არა მეგობრებო, უბრალოდ ვიფიქრე, აქ 4 რომ იყო, 7 4, ეგებ მერე 6 რომ არის, აი ამ ნომერს თუ დავხედავთ და არასწორი გამოდგა. აბა მეგობრებო, რაღა უნდა იყოს, ვერსად ვერ ვპოულობ კიდევ ერთ იმას. ეგეთ ციფრს. ერთი. Second. მეგობრებო, არასწორად ავკრიფე რაღაც. არასწორად ავკრიფე რაღაცა. 1 4 7 უნდა იყოს და ეგებ 6 მე არა. არა, არა. 1 8 2. მე კიდევ რა არა მეგობრებო, არ არის სწორი. 1 8 7 მეგობრებო. 1 7 2, ხო? მეგობრებო, კიდევ ერთხელ 1 1 8 2. 1 8 2 და შემდეგ 6 არ არის? არა მეგობრებო, 1 8 2 0 ეგებ, ნუ არ ვიცი რა მეგობრებო, რა ხდება ამ IQ თესტში, ეგეთი რთული არაფერი არ იყო, კიდევ ბოლო სკიპი დამრჩა. შენ მე ვიცოდი რომ ოთხში არის და ეს არც ერთი ლეველი ჯერ არ გავიარე, სწორედ სულ სკიპებს ვხმარობ. ნუ აქ რა უნდათ კიდევ? Dig it. ოთხი, ერთი, ოთხი, ერთი, ორი, ერთი, ორი, სამი, ხო? არა, სტოპ, მეგობრებო. მე მეჩვენება თუ ეს რაღაც ფიგურები ძალიან რაღაცას გავს. ეს არ თითქოს ორია. ეს მგონი ხუთია, ხო? ეს რა არის? ეს თითქოს სამია და ხუთი. არა, ისე. ორი, ერთი, ეს რა არის მეგობრებო? ეგ 7, 5. სამი მეგობრებო. ერთი, სამი, ხუთი. არა? ვერაფერს მეგობრებო ვერ ხვდები, სკიპები აღარა მაქვს და რაღა ვქნა. ეს ორია თუ რვა არის? ვერ გავიგე. ეგ 8 1 3 5. 8 1 3 5. არა მეგობრებო? აბა. მეგობრებო, თითქოს რაღაცას მივხვდი. 1 მეცა 2, მეცა 2 მეგობრებო. ეს არის 5, ეს არის 3 და ეს მეოთხე წესით უნდა იყოს 1, ხო? არა? აბა კიდევ რაღა მეგობრებო, გავგიჟდები ეხლა ამ IQ თესტიდან, ვერაფერს ვერ გავდივარ. აი ისევ სკიპი უნდა ვქნა, ეგრე არაფერი არ გამომდის, თორე აღარ ვიცი რაღა ვქნა. მეგობრებო, მართლა აღარ ვიცი უკვე რა ვქნა. There button somewhere around here, but I forgot where. სადღაც ღილაკი არისო, მეგობრებო. ეს ხომ არ არის, არა? მემების ფოტოებია აქ. აქ ტელევიზორზე ხომ არ არის? ეგ ეს ხომ არ არის საერთოდ, არა? ვერაფერს ვერ ხვდები მეგობრებო. აი რა არის რა? სად არის აქ ღილაკი თქვენი აზრით? ეს კოკაკოლა და სოდა რისთვის დევს აქ, ა? ა? რისთვის ამიხსენით? მეგობრებო, თუ რამეა სკიპები აღარ დამრჩა. 8 წუთში მაქვს ახალი ფრისკები და რაღა მეგობრებო. აი ეს საიდუმლო ღილაკი, ერთი რაღაცა მაინც გავიარე ჩვენ თვითონ რა. თუმცა მეგობრებო, ვერ გავდივართ ვერაფერს, მაგრამ მგონი მაინც საინტერესო ვიდეო გამოვა. აქ რა არის? მეგობრებო, აქ ნუ ჩვეულებრივი პარკური უნდა გავიაროთ. ეს რთული სულაც არ იქნება, მგონი. წამო აბა. ოპა. ნუ მე პარკურში პროფესიონალი ვარ. ჩემი აზრით. ნუ მეგობრებო. აქ შეგვიძლია გავიაროთ. აქ მთლიანად ავხდეთ. აქაც. აბა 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 ო მეგობრებო, აი ღილაკიც. შეგვიძლია იქით გავიაროთ მეგობრებო. უკვე მალე მე 50 ლეველზე ვიქნები აქ. რა არის? 1 2 3 4. კოდი 1 2 3 4-ია. არა. ეგებ 4 3 2 1. 4 3 2 1. არა. ეგებ 3 4 2 1. 4 2 1. არა. 4 3 1 2. 4 3 1 2. 4 3 1 2. ხო, სწორად დავკრიფე? კი. არ ვიცი მეგობრებო. ნუ, კარგი მეგობრებო, მე ეხლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დაგებდეთ ლაიქი ვიზასო და ჩემი არხის გამოწერა. ყველას ნახვამდის.